სამოქალაქო კონტროლის ჯგუფი. ბატონო ემზარ, ახლა რასაც თქვენ საუბრობთ ჩვენ ამ თემებზე, გარდა იმისა, რომ მეგობრები ვართ, ხშირად გვისაუბრია ამ უბედურ პრობლემაზე, რაც ქვეყანაში ტრიალებს დემოგრაფიის მხრივ. ლაივში. ლაივშიც გვისაუბრია და ლაივს გარეთაც გეთანხმებით. უბრალოდ რა არის ახლა ეცეც ხუმრობის ხასიათზე რო ვართ, ნამდვილად კარგი არის, უბრალოდ მე გამახსენდა ჩემ პატარა სოფელი, სადაც მე პირადად გავიზარდე და საიდანაც 100 ბავშვი დადიოდა სკოლაში. დღეს ერთი ბავშვიც არ დადის. ეს ამ თის სოფელი, რომელიც არის სასაზღვრო ზონა. ტრაგედიის წინაშე კი არ დგევარ, ჩვენ უკვე ვართ ამ ტრაგედიაში და ესაა უბედურება. მინდა უბრალოდ თქვენ კანონ პროექტს დაუმატო, კითხოთ კანონ პროექტთან დაკავშირებით. მარტო მაღალმთას არა, იცით? თუ ეხება ეს კანონ პროექტი სასაზღვრო ზონებს. იმიტომ რომ გარდა იმისა, რომ ჩვენ გაგვაჩნია კავკასიონის ქედზე საზღვარი, ასევე გაგვაჩნია უდაბნოსთან გაგვაჩნია, აზერბაიჯანის საზღვრებთან გაგვაჩნია და თუ კი საზღვრის ზოლები იქნა ღია და მოღებული, თუ ადგილობრივი მოსახლე არ იქნა მცველი ბუნებრივი. ასე ხდება საფრანგეთში, შვეიცარიას, რომელსაც 300 წელი არ უომია, ავსტრიას. ადგილობრივ რაიონში ჩადებული ნებისმიერი მსხვილი ინვესტიციიდან 5% ადგილობრივ მოსახლეობას ერიცხება. ბატონებო, თქვენ ბრძანებთ, რომ აი ხელისუფლება ყოველთვის ამბობს, რომ მივიღეთ, კარგია, რომ მივიღეთ ეს კანონი, მაგრამ ის უნდა განვითარდეს და დაიხვეწოს, ხო? მივიღეთ ბატონებო კანონი. შეხედეთ, ესაუბრებით მოსახლეობას ჰესების სიკეთეზე. რა ჰესების სიკეთეზე უნდა ესაუბროთ, როდესაც ენგურ ჰესი, ლაჯან ჰესი, რომელიც ახსენა, საერთო ჯამში დაახლოებით 1300 მეგავატს გამოიმუშავებს. ლენტეხს, მესტიას, ონის, ამბროლაურის და ცაგერის რაიონს სულ ჭირდება 3 მეგავატი. მხოლოდ მესტიის რაიონს აქვს 3 მეგავატი. ადგილობრივ მოსახლეობას ამ ბიზნესებიდან არანაირი სიკეთე არ გააჩნია. მიიღეთ ეს კანონი. და მარტო სახელმწიფოს კისერზე არ იქნება დაწოლილი ამ კუთხეების, ამ სასაზღვრო ზონების განვითარება. თუ კი ვინმე ბიზნესმენს უნდა რომ მილიონები და მილიარდები იშოვოს ჩვენ ქვეყანაში, ჩვენი მოსახლეობის ხარჯზე, ჩვენი რესურსების ხარჯზე, კეთილი ინებოს და რომ თავს რომ ვიწონებთ რომ სოფლიოში ვართ მესამე ქვეყანა გადასახადების სიმცირის მხრივ, კეთილი ინებოთ და მეოთხე ვიყოთ. მაგრამ ეს სიკეთე ჩვენ ხალხს მოხმარდეს. სხვა შემთხვევაში თქვენ არ ჭირდებით ხელისუფლებას, ხალხს. თქვენ იმისთვის გიხდით ხელფასზე ეს სიკეთე იყოს. ხო და ვეკითხეთ. არა, მე პასუხობ. ზუსტად პასუხობ ქართული ოცნების დეპუტატებს, მოიძიეთ აქედან. მოიძიეთ ტურისტული ტა. ესე იგი, თქვენ არავითარი უფლება არ აქვთ დეპუტატებსთან პოლემიკაში ეხვიდეთ. თქვენ გაქვთ მხოლოდ კითხვის და ასმის უფლება. დაიცავით წესი, იმყოფებით საქართველოს პარლამენტში, სხდომას ყავს ხელმძღვანელი და ამ წესების ფარგლებში იმოქმედეთ. სხვა შემთხვევაში მომიწევს გაგითიშოთ მიკროფონი. კითხვა დაასრულეთ. გასაგებია, არ გასწავლით ჭკუას. ბატონო ემზარ, კანონ პროექტში თუ არის ეს ცვლილება გათვალისწინებული, რასაც მე ჭკუის სწავლებაში მითხრიან ბატონო დეპუტატები და თუ არის სასაზღვრო ზონებთან დაკავშირებით. აი ეს მაინტერესებს კონკრეტულად. სხვა შემთხვევაში ესენი მუდამ იტყვიან, რომ მათ არ აქვთ ხარჯი და საშუალება. მხოლოდ იმ რა, მოდის ვიხდი ძალიან ხო რა. მე ვიცი რომ თქვენ სოციალურად და საზოგადოებრივად აქტიური ადამიანები ბრძანდებით. მივესალმები ამას პატივისცემა, მაგრამ მეორე როდესაც პარლამენტში უბრძანდებით, იქონიეთ მეტი პატივისცემა პარლამენტარების მიმართ და ამ ინსტიტუტის მიმართ. ესენი არ ძალიან გთხოვთ რა. სხვა შემთხვევაში, არა, უბრალოდ თქვენ სხვა ხმას ნუ უწევთ, ძალიან გთხოვთ რა. აქ არსებობს წესები და დაიცავით წესები და პარლამენტარების მიმართ მეორე სიტყვა ესენი აღარ იყოს გამოყენებული. სხვა შემთხვევაში თქვენ ვეღარ დაესწრებით ამ კომიტეტის ხდომებს. თუ შეიძლება განაგრძეთ ხმა ხმაური, თუ შეიძლება შეწყვიტეთ ხმაური. თქვენ მოგეცით სრული შესაძლებლობა გესარგებლად კითხვის და ასმის შესაძლებლობით და თქვენ აქ თავს უფლება მიეცით დაუშვებელი. დატოვეთ სომის დარბაზი. დატოვეთ სხდომის დარბაზი. დაატოვებინეთ სხდომა. კარგი. კარგი. ჩვენ მზად ვიყავით, მოგესმინათ თქვენთვის. ესე იგი, პასუხი მინდა გავწეროთ რა. ბატონო ემზარ, თუ შეიძლება. არ არის დასაძაბი ახლა სიტუაცია. ჩვენ მზად ვიყავით, გვესაუბრა თქვენთან ერთად, გვემსჯელა თქვენთან ერთად. თქვენ ძალიან ცუდი ფორმა შეარჩიეთ ურთიერთობის. არათუ პარლამენტთან, არამედ მათ შორის ადამიანებთან, რომელთაც თქვენზე მეტი აქვს გაკეთებულიც, ნაშრომიც. საჭიროებს და განსხვავებულ პათოს, განსხვავებულ პათოს, თო დატოვეთ დარბაზი.
ესე იგი კითხვა იყო და დასრული და სხვათა შორის დიდი წვლილი არის აი ამ ადამიანის აქრო ხართ თქვენ ოცნება ალბათ ვერ იცანით თქვენ ის იმიტომ რომ მაშინ ერთად დადიოდით უყოლა და მას აქვს უფლება რომ ლაპარაკოს ეს შეკითხვაზე პასუხი ეს ასე ან უფლება პარლამენტარის მომენტი არის ის რომ ძალიან გთხოვთ რა ძალიან გთხოვთ რა ძალიან სამწუხაროა თქვენ ხელს უწყობთ ამ დესტრუქციული პათოსის არსებობა საკომიტეტო სხდომაზე Პირველი რაც მე მინდა, რისკენაც მე მინდა მოგიწოდოთ, ჩვენ აქ პროცედურის დადგენილი რეგლამენტის ფარგლებში მუშაობთ და ვეწევით კანონშემოქმედებით საქმიანობას. ის რაც ჩვენ ახლა ვიხილეთ, ეს არ იყო კანონშემოქმედებით საქმიანობა, ეს იყო დესტრუქციული ელემენტი, რისაც უბრალოდ ვერ დაუშვებს ხომის მიმდინარეობისას, ამიტომ ნუ წაახალისებთ ამას. ჩვენ არათუ ერთი პირის, არამედ მთელი ჯგუფის დასწრებას უზრუნველყოფთ, თუკი თქვენ ამას საჭირო თვლით, მაგრამ ასე ვითარების და სცენარის განვითარება არის ყოველდღიურად დაუშვებელი საპარლამენტო ცხოვრებისთვის კანონშემოქმედებით საქმიანობის. ამიტომ გთხოვთ ახლა კითხვა გაეცით პასუხს და ეს კომენტარი და რეპლიკა ვისეთ საკითხს რომელიც საკითხს არ უკავშირდება გთხოვ თავი შეიგავთ ამისკენ მადლობა ესე იგი აკრო თავზე წამოამხეს LGBT-მ ყველაფერი ის შეიძლება და ამ კაცმა პატარა რაღაც კითხვა რომ დასვა ეს არ შეიძლება გასაგებია ეხლა რა მინდა პასუხი გავცე მაინც დაისვა კითხვა და მინდა პასუხი გავცე ეს ამ კანონ პროექტით მაღალმთიან რეგიონებში კერძოდ კავკასიონი მთლიანად საზაზღრო ზოლია რა თქმა უნდა შეეხება რომელიც მაღალმთაში საზღვისპირა დასახლება სოფლებია ასე კავკასიონის გარდა ჩვენ გვაქვს კიდევ იქით აჭარაშიც გვაქვს ასეთი საზღვრები და რა თქმა უნდა მთელი კავკასიონი ეს თქვენთანაც ასე შემოდის აზბეკში და ეს არის ეს მოიცავს მთელი პასუხი ამაში მთლიანობაში დანარჩენი სამსუხაროა რომ ცოტა პატარა კამათი შედგა, მაგრამ მინდა გთხოვოთ ბატონო კოლეგებო, მიუდგეთ საქმეს ქართულად და ახმა მივცეთ ამ კანონ პროექტს. მადლობა დიდი. მადლობა ბატონო იმზე. 30-მდე შეკითხვა დაისვა დღეს ამ დარბაზში საკომიტეტო სტომისას. არც ერთის გაწყვეტინების საჭიროება არ დამდგარა. ამიტომ, როდესაც ხდება ბორტად გამოყენება შესაძლებლობის ბუნებრივი ასეთ დროს გვიწევს ამ გადაწყვეტილებების მიღება. არ ჩემც არ არის ასე ამონ, მაგრამ თქვენ შეგედავდით რომ აქ ადგილი ქონდა ისეთ ფორმებს, რომელიც დაუშვებელია უბრალოდ ჩვენ გადავდივართ სხვა კალაპოტში, ეს არის და ეს და საქმეანი განხილვა გვჭირდება, მათ შორის თქვენ ძალიან საქმეან წინადადებას, რომელსაც შეიძლება არ ვეთანხმებით, მაგრამ საქმეანია და მე პატივცემ ამ სამუშაოს რომელიც თქვენ გასწიეთ. ხო, და ჩვენ არ შეგვიქმნია და ძალიან გთხოვთ იმას მოძახალისებთ, ვინ შექმნეს ემოციური ფონდი, როგორც მინიმუმ. კი ბატონო. ყურია აგვიწია მცდელობა ქონდა ყოველ შემთხვევაში მას და ეხა ამის უფლებას ვერ მიცვეთ მithumetes სულად გამონაგონი და ქიმერული მიზეზებით რა დიდი ბოდიში იცოცხლეთ ესე იგი საკითხი განხილულია შეკითხვები როგორც ხედავ